მაშასე ჩვენ დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში და ჩვენ გვყავს ძალიან საინტერესო ადამიანი სტუმრად, ჩემი კოლეგა, ჩემი ერთ-ერთი უსაყვარლესი თემა, ეს არის ფოტოგრაფია. ჩვენი სტუმარი არის დავით კაზარიანი. მოგესალმებით დავით. მოგესალმებით. პირველ რიგში დიდ მადლობას მოგიხდით სტუდიაში მოწვევისთვის. მშვიდობიან ლამაზ დღეს გისურვებთ, კოლეგა. ასევე დიახ. დიახ, დიდი მადლობა და მოდი ტელემაყურებელს შევახსენოთ, დავით კაზარიანი არის ფოტოგრაფი, ვიდეოგრაფი და ასევე პილოტი და დრონითაც კი ბატონო და ძალიან საინტერესო სფეროა, თან მრავალფეროვანი და დღევანდელი ჩვენი თემა სწორედ ეს არის, იმიტომ რომ საკმაოდ აქტიურია და აქტუალური თემაა ბოლო დროს. ხშირად მოთხოვნადია ეს ყველაფერი, რომელიც მე ჩამოვთვალე ახლა და რა სირთულებია ხო საინტერესოა, რას ვითხოვთ ჩვენ საზოგადოება თქვენგან ფოტოგრაფებისგან და როგორ უნდა შევუწყოთ ხელი ერთმანეთს, ესეც ძალიან საინტერესოა მგონი, იმიტომ რომ რაღაცნაირად დავაბალანსოთ ეს ყველაფერი. ხშირია ბევრი მოთხოვნებია ამ სფეროში და ვისაუბროთ ამ თემაზე სწორედ ვრცლად. თქვენ როგორც ფოტოგრაფები, მე შევეცდები რომ დაგითმოთ დღევანდელი ეთერი და შეგადაშიქ, რა თქმა უნდა, მეც ავითვისო ეს საინტერესო საქმიანობა. გაიხარეთ. ანუ პირველ რიგში ფოტოგრაფი სიტყვა რას ნიშნავს? ზოგი რო აიღებს კამერას ხელში, ვიდეო კამერა იქნება, ფოტო კამერა იქნება, მნიშვნელობა არ აქვს. გონია კამერა აიღო ხელში და გონია მორჩა ფოტოგრაფი არის, ხედვა აქვს, ვიდეო კამერა აიღო, ვიდეოგრაფი არის, ხედვა აქვს. არა, თითის ჩაჩხაკუნება. კი ბატონო, კი ბატონო, ბატონო გიორგი, გეთანხმებით. ანუ ფოტოგრაფი არის, ფოტოგრაფი სიტყვა რას ნიშნავს? შენ პირველ რიგში ხარ მხატვარი. უნდა ქონდეს პროფესიონალური ხედვა. მეორე, ანუ ფოტოგრაფია სიტყვაში რამდენიმე პროფესია ჩადებული, უნდა იყოს მხატვარი, უნდა იყოს დამდგმელი რეჟისორი, ფსიქოლოგი, ექიმიც კი და რატომ ამას აგეხსნით? ესე იგი, გადაღების დროს, ფოტოგრაფის გადაღების დროს მაგალითად გააჩინა, რას ვიგავთ? მაგალითად მე მივიდივარ რაღაცა ტანსაცმელი უნდა გადავიღო, შემკვეთვა, შემიკვეთა რაღაცა ტანსაცმელი და უნდა გამოვაჩინო ის ტანსაცმელი და ვასაუბრო ტანსაცმელი. შემკვეთთან, შემკვეთმა უნდა ნახოს ამ ტანსაცმელში დეტალიზაცია. აი მაგალითად თქვენ ძალიან ლამაზი ზედა გაცვიათ, ნაქსოვია, მე ქსოვილი უნდა გამოვაჩინო მაგალითად, დეტალიზაცია უნდა და ეს უნდა გადავიღო უკვე დეტალურად გამოვაჩინო. შემდეგ პეიზაჟი, მთლიანი ფოტო უნდა გადავიღო, გამოვაჩინო, ეს არის ძალიან რთული, ხედვა უნდა ქონდეს და შემდეგ ეს თქვენზე არის ჩაცმული და შემდეგ უნდა გადავიღო ცალკე ეს დეტალი და გამოვაჩინო. ნახეთ როგორი რაღაცა, თქვენ ხართ შემკვეთი, თქვენ უნდა დამიწეროთ რეცეპტი, რო თქვი ექიმიც უნდა იყო, რატომ? უნდა დამიწეროთ რეცეპტი. რა წამალი გინათ რომ დავამზადო მე ექიმა, ფოტოგრაფმა? ანუ ესეც შედარებით სახუმარია. რეცეპტს დამიწერთ თქვენ, მე დავამზადებ ამ წამალს, ხო, ექიმ ფარმაცევტიურ რაღაც და შევთავაზებ მერე მომხმარებელს, ხო? კლიენტს არ ვიცი, მომხმარებელს შევთავაზებ. აი ესეთი რაღაცა სირთულეებს, ანუ სირთულეებს რაც შეეხება, ძალიან რთულია ისეთ სიტუაციაში მუშაობა, როცა არ ესმით შენი, როცა ცდილობ გიყვარ შენი სამსახური, ცდილობ ეუბნები, მოდით აი ესე დადეგით, მოდით აი ესე გააკეთეთ, მაგრამ აკეთებენ ისე როგორც თვითონ უნდათ. აქედან გამომდინარე, არ გამოდის ისეთი ფოტო თუ ვიდეო კადრი, რაც მოითხოვება და რაც უნდათ რომ მიგვეღო და შემდეგ არის დიდი პრეტენზიები. კი ბატონო. აქედან გამომდინარე. დავით, ანუ მაინც გვინდა არ გვინდა მთავარი კითხვა რაც ისმის. მივდივართ ხარისხთან. მომხმარებელს უნდა იყოს, უნდა ქონდეს ხარისხი და ეს არის მთავარი მოთხოვნა და თქვენც, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ პროფესიონალიზმი ყოველთვის მოითხოვს ხარისხს და ჩვენ ყოველთვის გვინდა მაქსიმუმი გავაკეთოთ. თუმცა აქ არის მთავარი კითხვა. უნდა დავიცვათ ერთმანეთის მიმართ, ესე დაბალანსებული უნდა იყოს სიტუაცია. თქვენ უკვეთიცით თქვენი საქმე რა როგორ რანაირად, როგორც თქვენ აღწერეთ, რომ ყველაზე მთავარი რა არის ფოტოგრაფიაში ალბათ, რაც აღქმის უნარი ქონდეს. ფოტოგრაფიაში კარგად დაინახო შენი ხედველობა და უკვე იცი როგორი ფოტო უნდა გადაუღო, ვისაც ჭირდება, რა ლოკაცია ჭირდება, ვის რა მოუხდება, მაგრამ ხელი შეწყობა არის ალბათ ყველაზე მთავარი მომხმარებლისგან. კი ბატონო, აი როგორც ახსენეთ წელან როგორი ფოტო უნდა იყოს გადაღებული რომ მოეწონოს, ფოტო გადაღების რამდენიმე სტილი, რამდენიმე ეტაპი არსებობს. ეს არის მაგალითად ავიღოთ პეიზაჟური ფოტო. პეიზაჟური ფოტოს როცა იღებ, იქ უნდა გამოაჩინო მთლიანი, მაგალითად გადავიღოთ მთლიანი ქალაქის პეიზაჟი, მთლიანი რაღაცა უბნის პეიზაჟი მაგალითად თქვათ. მეორე არის დეტალიზაცია. ანუ ეს არის მაკრო გადაღება, ქვია მას. მაკრო გადაღება რას ნიშნავს? მაგალითად მე ვიღებ რაღაც ყვავილს, რომელზეც ზის ფუტკარი მაგალითად. და ეს ფუტკარი რაღაცას ამზადებს, რაღაცას მოქმედებას ახდენს. მიუწვდომელია ეს ადამიანის თვალისთვის. კი ბატონო. დასანახავად. ესე იგი, მე ვდგავარ ძალიან შორს და ვიღებ ზუმ ლინზა, ქვია მას, ოპტიკა არსებობს სხვადასხვანაირი, ამისთვის ზუმ ლინზა, ქვია მას, დაზუმული კადრი. შორი კადრი მომაქვს მე ახლოს, რომ დავინახო კარგად
და მერე შემდეგ ვაფიქსირებ ამ ყველაფერ დეტალებს და გადმოგცემთ თქვენ. ეს ძალიან რთულია, ეს ამის ხედვა და ამას რო უკვე წარმოადგენთ, აი მომხმარებელი იქნება თუ ვინც აი თუნდაც ჩემთვის ვიღებ რაღაცა კადრს, მე ძალიან მიყვარს ფოტოსესიებს ვატარებ ყველანაირ. წერების ფოტოსესიებს ვატარებ, მარტო ფოტოკონ მოდელებზე არ არის, ბავშვებს და რა, წერები, ცხოველები, რა ვიცი, ფრინველები, ანუ ყველანაირ ფოტოსესიას ვატარებ. ანუ ეს რაც შეეხება ამ გადაღებას, პეიზაჟურიც ვახსენეთ, არსებობს კიდე ტურისტული გადაღება. ეს რას ნიშნავს? მე მოგზაურობ, მიყვარს მოგზაურობა, მოგზაურობ რაღაცა ქვეყნებში, მაგალითად და წავედი თურქეთში, კერძოდ მაგალითად ვთქვათ, სტამბულში წავედი, ხო? ტურისტული ფოტოგადაღება რას ნიშნავს? მე ვარ ტურისტად იქ წარმოდგენილი და მაქვს ჩემი კამერა ყოველთვის შეიარაღებული, ყოველთვის ასე როგორც ვიტყვი, ჩანთი დავდგა. ტურისტული ფოტოგადაღება ისეთი რაღაცა მეჩეთი, რაღაცა, ან რაღაცა ისეთი კადრი გადავიღე და გადმოგეცი თქვენ ავტვირთე ჩემ ოფიციალურ გვერდზე. თქვენ ეს დაინახეთ და მოგეწონათ. ეს უბრალოდ გადაღებულია ჩემი სიამოვნებისთვის და ადამიანის და ჩემი მომხმარებლის დასანახავად. ფოტოგრაფად ყოფნა არის ძალიან რთული, რატო? ფოტოგრაფს თავისუფალი დრო ფაქტურად არასდროს არ აქვს. კი ბატონო. ფოტოგრაფისთვის ან ვიდეოგრაფისთვის არ არსებობს დასვენების დღე. რატომ? ანუ სამუშაო დღეებს რო მოუყვებით, ვიღებთ შაბათკვირა არის დასვენების დღე, როგორც ვამბობთ, მაგრამ ფოტოგრაფისთვის არის ყველაზე დატვირთული დღე. რატომ? ეს არის დასვენების დღე ჩვეულებრივი ფიზიკური პირისთვის, რომელიც კვირას ისვენებს მაგალითად, მაგრამ ფოტოგრაფი მოთხოვნადი, იმიტომ რომ იმ ადამიანს ძალიან მაგ დღეს და მოთხოვნადი ვარ მე ფოტოგრაფი თუ ვიდეოგრაფი და უნდა გავაკეთო ეს ყველაფერი. შემდეგ ეს ყველაფერი უნდა ჩაიყაროს, გაიფილტროს, დამონტაჟდეს. ფაქტურად ფოტოგრაფი არის სუდაკავი. ყველაზე ბევრი დრო მეაქვს ყოველთვის. კი, რა თქმა უნდა. და მონტაჟის დროს ის მიყვარს და ჩემი პროფესია, პროფესიები ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ ყოველთვის რაღაც ახალს ხედავ, რაღაც ახალს ვამონტაჟებ შემდეგ და აქედან გამომდინარე ძალიან მომწონს ჩემი პროფესია, ძალიან მიყვარს. კი, რა თქმა უნდა. ერთი დღე არ გავს წინა დღეს. კი, რა თქმა უნდა და არსებობს კამერების ხარისხი, ახსენეთ თქვენ. კამერები არსებობს, კროპ კამერა, ადრე იყო ფირის კამერები, ფირით ვიღებდით, ანუ ეხლა უკვე აღარ არის სისტემატიკა. არის კროპ კამერა. ძალიან მოდაშია. კი, სხვათაშორის კი გეთანხმებით, კოლეგა, სხვათაშორის გეთანხმებით, ძალიან მოდაში შემოვიდა და იცით როგორ არის. ახლა მოდაშია შემოსული, მაგალითად შედარებას გავაკეთ რაღაცას თემატიკაში არის, მაგრამ აი ზაღლი ყავს. ეხლა ადამი ზაღლი უნდა ყავდეს ეხლა. კი ბატონო, რა გეთანხმებით არის. ეს არის მოდაში ეხლა, ანუ ძალიან მოდაში შემოვიდა. ზაღლი თუ ყავს, ესე ვიტყვი ტიპი ხარ რა. ესე ვიტყვი ცოტა ჟარგონული. სხვათაშორის ამ თემაზე საუბრობდით, იმიტომ რომ სადაც არ უნდა წახვიდე, ხშირად ადამიანებს რომ ყავთ, ნუ ცხოველი, რომელიც ყავს უყვარს პრინციპში. ძალიან ბევრი. კი ბატონო, თუმცა მოდაცხომეს არის რომ დროში გამოგზაურებს. კი, დროში გამოგზაურებს, უბრალოდ ერთი რაღაც რაც არ მომწონს მე, ადამიანები ბაძავენ ერთმანეთს, ის მოსწონს თუ არ მოსწონს, ამას გააკეთებს, იმიტომ რომ მოდაშია. იმიტომ რომ თემატური იყოს თვითონაც, აი თუ არ მიყვარს მე ცხო, მე თვითონ ძალიან მიყვარს ცხოველები და ცხოველურ ადამიანსაც უყვარს, ის კეთილი ადამიანი. შეიძლება ამ თემას, მაგრამ შედარება გავატეხე კეთე, რატომ? ანუ ცხოველი ზაღლი ყავთ, ეხლაც რაღაცა მოდაში შემოვიდა, ფირიანი კამერი თუ იღებ, რაღაცა სხვანაირი ტიპაჟი ხარ. ძალიან ბევრს აქვს უბრალოდ ჩამოკიდული როგორც დეკორაცია. კი, იმიტომ რომ მოდაშია. იმიტომ რომ მოდაში. აი კროპ კამერა გითხარით, არსებობს ფული, ფულ ფრეიმი, რომელიც არის კი ბატონო, მირეკავს თქვათ შემკვეთი მაგალითად და მეკითხება ასეთ რაღაცას, ძალიან უცნაურ კითხვას, რაც არ მომწონს, რა კამერით იღებთ თქვენ? ამაზე პასუხობ მე. თქვენ გაინტერესებთ ხარისხი? თუ გაინტერესებთ რა კამერით ვიღებ, კამერით ვიღებ, მე შეიძლება გადავიღო კროპ კამერით და ისეთი მასალა მოგაწოდოთ, იმიტომ რომ დიდ სიცხეში გადავიღო და ფულ ფრეიმი მე არ დამჭირდეს, იმიტომ რომ ის კროპიც მყოფნის. ეხლა მე ამის ახსნა განმარტა ჩემენაზე საუბარს არ ვიწყებ, მე მომხმარებელთან ვერ აუხსნი ამას, ვერ გავაგებინებ. აი ბატონ გიორგის ესმის ეს ყველაფერი. ყველა სიტუაცია შეიძლება შესაძლოა. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ეხლა მე პატარა სივრცეში რომ გადავიღო, რა თქმა უნდა, ფულით გადავიღებ, დიდ სივრცეში ვიღებ, მე კროპით ვიღებ ისეთ ფოტოებს თუ ისეთ ვიდეო კადრებს, რომელიც მყოფნის. კროპის შედარებით იაფი ღირს მაგალითად შედარება გავს ვიდრე ფული და მისი ოპტიკა მაგალითად. აი ესეთი რაღაცაა. თუმცა სწორედ აი ამ ესეთ მდგომარეობაში, როდესაც ადამიანები, რომლებიც თქვენთან მოდიან და გეუბნებიან, რომ გჭირდება გადაღება, ისევე როგორც ვიდეო გადაღება, ასევე ფოტო გადაღება და არიან პრეტენზიულები, ამ შემთხვევაში მაინც მგონია, რომ ალბათ მაქსიმალურად ეცდებით გაუკეთოთ ის ხარისხი, რომელიც ყველაზე კარგი ხარისხია. კი ბატონო. ამ შემთხვევაში იცით როგორ არის? როცა მე თვითონ ფსიქოლოგიც ვარ, ერთ-ერთი ჩემი პროფესია. ადამიანს როცა ვესაუბრები, შემკვეთვა დამირეკა, თუ პირადად შევხვდი, მაგას მნიშვნელობა არ აქვს. მაგალითად, მე ვიღებ ქორწილის შეკვეთას. მე მგონი ყველაზე პრეტენზიულები სწორედ ამ დროს იქნებიან ადამიანები. კი ბატონო, კი ბატონო, იმიტომ ახსენეს ყველაფერი. მაგალითად, ვიღებ ქორწილს და შეხვედრა მაქვს ქორწილის წვილთან. მე ქორწილებთან ასე ვიტყვი, ხო?
და ვესაუბრები მე ამ წვილს. თავაზობ რამდენიმე პაკეტს მომსახურების. წვილს როცა ვესაუბრები, ანუ ისეთი თემა შემომაქვს და ჩემ ნამუშევრებს ვაჩვენებ და იქიდან გამომდინარე მე ვიცი უკვე რა თემატიკა შევარჩიო, როგორი ფოტოები გადავუღო, რა ლოკაცია შევარჩიო ამის მიხედვით და რა ვიდეოკლიპი დავამონტაჟო შემდეგ. და რომელიც უკვე შემდეგ მოსწონთ, მოულოდნელია ეს მათთვის, მაგრამ ჩემთვის ძალიან რთულია, მაგრამ ამ საქმეში ფსიქოლოგიც უნდა იყოს და ერთ-ერთი ჩემი პროფესია, რომელიც ძალიან მადგება და აი ძალიან კარგი ქიმთან ერთად. კი ბატონო, კი ბატონო. ადამიანს ჭირდება თან ინდივიდუალური მიდგომა, ვიღაც ადვილად იხსნება კამერასთან, ვიღაცა ცოტა მორწმუნეა. კომპლექსდება, კი ბატონო. და შენ უნდა გახსნა და ხასიათი შეუტანე. ამაზე გეტყვით ერთ მაგალითს, ორი დღის წინ მქონდა ფოტოსესია, პორტფოლიოს უკეთებდი ერთ გოგონას, კერძოდ Made in Stereo აბანო თუმანი სადაც არის ძველი თბილისი, ძალიან დაკომპლექსებული იყო, მორცხვი გოგონა იყო. აქედან მე სხვა მიდგომა უნახე, ჯერ საერთოდ კამერა დავმალე და უთხარი რა მოგწონს საერთოდ. აი ესეთ კითხვა დაუსვი. აბა როგორი ჯდომა მოგწონს, როგორი დგომა მოგწონს, უბრალოდ მაჩვენე, ხო? ღიმილი. აი სელფი გადაიღე, აბა როგორ სელფსია? უბრალოდ მაინტერესებს როგორ ფოტოის გადაიღებს შენ და როგორი ხედვა გაქვს და მაჩვენე აბა მობილურში. აქედან გამომდინარე, შევდივარ რა კონტაქტში უკვე ფსიქოლოგიურად ვახლოვდე მე ადამიანს და ვაგებინებ, ვახვედრებ იმას, რომ ნუ გეშენია ჩემი. ანუ მე რაღაცა ისეც არ ვაკეთე, მე შენი მეგობარი ვარ. ეს უკვე ფსიქოლოგიური მომენტია. მქონდა კიდე ერთი მიდგომა, რომ თავიდან ვეუბნებოდი, რომ მოეში ჩოლებრა და დაკი უბრალოდ კამერას ვასწორებ, თქო. კი ბატონო, ეგაც არის. გადავურებდი რამდენიმე კადრს და მე ვაჩვენებდი რა უკვე გადაგიღედა, რომ მოსწონდა თავისი თავი, მე უფრო მოულოდნელად და აჩვენებდით რა კარგი რამაა. აი ტელემაყურებლებო, თურმე რაშია საქმე. ანუ აი ეს ყველაფერი, ანუ აი ეს ყველაფერი ეტაპობრივად და აი ესე რომ შევხედოთ, ფოტოგრაფია, ვიდეოგრაფია ძალიან რთული პროფესია არის. ყოველთვის დაკავებული ხარ. და ერთი მომენტია კიდე რომ როცა რომელი უფრო რთულია დავით? ვიდეოგრაფი, ვიდეო გადაღება მეტად რთულია ვიდრე ფოტოგრაფია. ნახეთ რა შეიძლება საქმე ფოტო გადაღების დროს, აი როგორც ვთქვი, დაჭხაკუნება ესე არ არის, მაგრამ ერთი თითის დაჭერი, ვთქვათ, წამში შეიძლება 10 ფოტო გადაიღო, ამ 10 ფოტოგან გაფილტრო, გადაღებული მასალა დატოვო მხოლოდ ერთი. ვიდეო გადაღების დროს ეს უნდა გააკეთო მაშინ, ამ შემთხვევაში რაღაც ანალოგიურად 10 კამერით უნდა გადაიღო სხვადასხვა რაკურსიდან მაგალითად და შეარჩიო რომელი რაკურსია კარგი, დატოვო ის რომელიც გჭირდება ვიდეო კლიპში თუ ვიდეო გადაღების ფორმატში და ასე შემდეგ. ფოტო გადაღება მეტად ადვილია ამ შემთხვევაში, ვიღებთ რამდენიმე კადრს და ვარჩევთ, ფილტრავთ, ტოვებთ ერთს ვიდეო გადაღების დროს, მონტაჟი მეტად რთულია ვიდეოს, კი ბატონო, თუნდაც ფოტო გადაღების და მონტაჟის. ეს ძალიან სახალისო კითხვა მინდა დავსვა, მაინც მე თქვენს ამბავში არ ვერევი, რა თქმა უნდა, მაგრამ გოგო ვარ და ლოგიკურია ეს კითხვა გამიჩნდება, ამიტომ რომ ხშირად მგონია რომ სწორედ აი ამ კითხვას გისვამენ თქვენთან მოსული მანდილოსნები. თუ არის შემთხვევები, როდესაც უნდათ რომ რომელიღაცა კონკრეტულად მსახიობს ლამას გავდნენ და ის სწორედ ფოტოშოპის დროს მეტად გამოიყენოთ ფოტოშოპი, თუმცა მაინც მგონია რომ თქვენ ხელოვანი ადამიანები ბუნებრიობას მეტ მნიშვნელობას ანიჭებთ. მაგრამ რამდენად არის მოთხოვნა ფოტოშოპზე? ფოტოშოპზე ბუნებრიობას არ, ანუ ფოტოშოპს დიდ მნიშვნელობას ანიჭებ, იმიტომ რომ ხელოვნება არის ხელოვნება, თუ იქ ადამიანის ხელი არ უბრალოა. კი ბატონო, გასაგებია. ფოტოს გადაღება ერთი ნაწილია, დამუშავება მეორე და ისე უნდა დაამუშავო, რომ ძალიან ბუნებრივი იყოს და რაღაც სვარს არ გაცდე. კი ბატონო. აი ბატონო დავით, საინტერესოა თქვენ და სიტყვით. კი. ესე იგი, არის ეგეთი შემთხვევა და 100%-დან 95% მაგას მოითხოვს და ამბობს, რომ აი მაგალითად მაგალი გამომაჩინე. კი, აი დაგვემთხვა. მაგალი გამომაჩინე, გამხდარი გამომაჩინე, არ ვიცი, მარჯვენა რაკურსიდან ბოდიშს მოუხდი და ძელის ფილი ჩანს. ხო, აქეთა პროფილი კარგი მაქვს, იქეთა პროფილი არ მივარგ და ასე შემდეგ. ხო, არის ესეთი შემთხვევები, რა თქმა უნდა, და ერთი სახუმარო, ანუ სახუმაროდ ვიტყვი, ხუმრობას შევიტან რაღაცა იუმორს აქვს. მე უპასუხობ ესეთ რაღაცაზე, რომ მე არ ვარ ქირურგი. ფოტოშოპის დროს გახდომა, გასუქება, ტუჩის გადიდება, კუნთის და ჩაპროტეინება რაღაცა, კუნთის გადიდება რაღაცა. ძელი ფეხები. პლასტიკური ქირურგები. პლასტიკი ბატონო, კი მაგას ვამბობ. ვეუბნები, რომ მე ქირურგი და პლასტიკური ქირურგი არ ვარ, მაგრამ ეს ფოტოშოპში ყველაფერი შესაძლებელია. კი. ანუ აი აქ უკვე ქირურგებიც ვართ ჩვენ. ხვდებით? ერთ-ერთი პროფესია კიდე, ანუ რაღაც ჩადებული ფოტო. თან არის ადამიანების კატეგორია, ვიღაცას მოსწონს, როცა ფოტოშოპს უკეთებ და რაღაცებს სულ ამაზებ. მაგრამ მქონდა ერთი შემთხვევა, რომ ცოტა ხანშესული ქალბატონი იყო, რაღაც პიგმენტური ლაქები გავახეთ, ცოტა შავალამაზეთ სახე რაღაც ნაოჭები.
და რომ მიუტანეს რა არის მე არ მგავსო. აი არაბულობა ძალიან მცირე დოზით გავაკეთეთ რა თქმა უნდა ეს მაგრამ მაინც არ მოეწონა და უნდა დაიწყო როგორც. მაგრამ საინტერესოა თქვენის ნებართვით ბიჭებო მე მაინტერესებს ერთი რამე როდესაც ამ კონკრეტულ შემთხვევაში ადამიანი არის ბუნებრივად საშუალო სიმაღლის არ აქვს დიდი ტუჩი არ აქვს ეს მონიკა ბელუჩის ცხვირი ამ დროს საინტერესოა როდესაც თქვენ ასრულად აკმაყოფილებთ მის მოთხოვნებს და მას აქვს ძალიან გრძელი ფეხები უკვე ფოტოში კურნოსაც ცხვირი დიდი ტუჩები სულ სხვა ადამიანია ხო? კი. აი ამ შემთხვევაში ის მოვაკითხა და შეიძლება ვერ ვიცნოთ ჩვენ მეგობარმა რომ და დაუწერო კომენტარი შენ სულ სხვანაირი ხარ ამ დროს. კი, არა. აი ამ შემთხვევაში ხო, ნუ ასე ბჭყალებში რო თქვა და ცოტა უხეშად. თუ გაქვთ თუ ეუბნებით რომ ამ დროს ადამიანი არ ხარ შენ ისეთი როგორიც ხარ რეალურად. კი. ანუ წენა როგორც ახსენა ბატონმა გიორგიმ ზოგჯერ ისე ხდება რომ აი პიგმენტური ლაქები თუნდაც რო ახსენან რაღაცა ნაუჭებს ვასწორებთ ვასუსტავთ ეს მინიმალურია მგონი მაგრამ მინიმალური ფეხები და სუ სხვა თვალისფერი რო თაფლისფერი და რო ფოტოში ცისფერი კი არა თვალისფერზე ეს თვალისფერი უკვე სუ სხვა რაღაცა იქ საერთოდ იცვლება ადამიანი თვალისფერზე არ არის მაგალითად ნაოჭი და პიგმენტური ლაქა სუ სხვა რაღაცა არის კი ბატონო ხვირიც საკმაოდ ცვლის ხოლმე ხვირიც კი კი თუმცა ცირა ჩარევა მანდაც კი ბატონო მაგრამ გადაღების რაღაცა თქვენებული ხრიკი, რაღაცა ისეთი რა კურსით, ისედაც ცვლის მგონი ადამიანს თუ სწორკუთხეს დაიჭერ. აუცილებლად, აუცილებლად, ესე იგი რაშია საქმე. პროფესიონალს გადამღებს, უნდა ქონდეს პროფესიონალური ხედვა. პირველ რიგში მე რომ შევხედავ ტიპარს, ამა თუ იმ ტიპარს, მე უნდა ვიცოდე რა რაკურსიდან გადავიღო, მე უნდა ვიცოდე მინუსი დავმალო და პლუსი გამოვაჩინო. თვითონ ტიპარში მარ უნდა მიკარნახოს, მე უნდა დავინახო ეს ჩემი პროფესიონალური ხედვიდან გამომდინარე. შემდეგ აუცილებლად ვეკითხები, აი გნებავთ მე დავინახე თქვენ გაქვთ მაგალითად ეს ნაოჭი, ხო? აი პიგმენტური ლაქა გაქვთ რაღაცა, ეს მოვაშოროთ თუ გნებავთ, ანუ ბუნებრივი ფოტო მეტად. ეს ყოველთვის ამას ვეკითხები და აი პასუხობს რომ მოდით აი მაგალითად გააკეთეთ ის ვარიანტიც და ის ვარიანტიც. მე მჭირდება ის ვარიანტი და კი ბატონო რა პრობლემა არ არის პრობლემა. მაგრამ ისე ხდება ყოველთვის აი ადამიანი რომ დაიწყებს საუბარს მოდი გამხდარი გამომაჩინე ეს ხული. მე უკვე აღარ ვეკითხები. უკვე ვიცი რას მოითხოვს ის. და აი აქედან გამოცდილებაზეც არის დამოკიდებული და ფსიქოლოგიურადაც უნდა შეხედო ადამიანს და იცოდე რა მოეწონა. უნდა იყო მგონი ფსიქოლოგიურად. აუცილებლად, ხო, აუცილებლად, აი ესეთი რაღაცები. უცა ფოტოგრაფს ძალიან დიდი ძალაც აქვს, იმიტომ რომ აი როცა მიმუშავია 6-7 კაცთან, ანუ ფაქტობრივად მართავდი მთლიან დარბაზს, როცა ვეთყოდი ადგებოდი. კი ბატონო, კი ბატონო, აქ დირიჟორიც ხარ უკვე. კი ბატონო. ანუ აქ აი მაგალითად ფოტოს გადაღების დროს ვეუბნებით, მოდი რაღაცა აი ქორწილი გული მაჩვენე, რაღაც კოსნა გამომიგზავნე, რაღაცა თმა გადაიწიე, გადაისწორე რაღაცა ესეთი მომენტი. ანუ ეს უკვე ხელებით აჩვენებ და დირიჟორო, ხო, რაღაცას გამოსაკვე დირიჟორიც გამოდიხარ, ხო? აი ესეთი ძალიან კარგი ამ თემაზე რო საუბრობ, იმიტომ რომ კარგი ადამიანებმა იცოდნენ რამდენად რთულია ფოტო. რთული პროფესია. ჩვენი გადაცემა უკვე დასასრულს უახლოვდება. კიდევ ერთხელ მადლობა. და მე როგორც ვიცი, ვიდეო რგოლიც უნდა ვნახოთ. კი, კი ბატონო. აუცილებლად, კი ბატონო. აუცილებლად ვიხილავთ ამ სიფერადეს. ჩემი გამუშევრებიდან გაკეთებული რაღაცა პატარა როლიკი იქნება, რომელსაც ნახავთ. ჩემი ოფიციალური გვერდი არის სტუდიო დავიდოფი, Facebook გვერდი, შეგიძლიათ შეხვიდეთ, დაათვალიეროთ, მომართეთ, ანუ უკმაყოფილო არავინ არ წასულა, რაღაცა პრეტენზიები ყოველთვის არის, მოწონებაც არის, არ მოწონებაც არის, მაგრამ ყოველთვის მაგრამ თავარია საერთო ჯამში ვიყოთ უკმაყოფილები. მას ასე ჩვენ გიტოვთ ამ ლამაზ ვიდეო რგოლს და მომავალ შეხვედრამდე დროებით. დიდი მადლობა. მადლობა რომ გიყურეთ, ეს იყო გადაცემა ახალი შუადღე გვანცესთან და ალექსანდრესთან ერთად. გისურვებთ ბედნიერ და პოზიტიურ დღეს. ნახვამდის.